სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ ღვთის კურთხევა, წყალობა, მადლი არ მოაკლოს არც თქვენთანაც. მინდა ეს გადაგება სასახალო ამბით დავიწყოთ. დღევანდელი დღის გადაგება დღეს არის საოცარი დღე, იცით რომ ბოდბეში დღეს იხსნება წმინდანოს ტაძარი. 1700 წელია, რაც საუკუნო თარიღი თამთხა თან წელს, რაც წმინდანო შემოგზავნა საქართველოში და ამხელა ტაძარი ჯერ წმინდანოს არ მიძღვნია და თან ბოდბეში განსაკუთრებულად იქ სადაც წმინდანოს წმინდან აძილია დაბრძანებული სხეული დაბრძანებული, იქ აშენდა უდიდესი ტაძარი და ულამაზესი ტაძარი მე უფრო იაკობიეთ გამტაძის შენობა სათავეში და ღმერთმა ეს ტაძარი აღწეს და დამთავრდა. დღეს მისი უწმინდესობა სინოდის წერვეთთან ერთად გახსნის ამ ტაძარს და მინდა ეს საოცარი დღე ყველა თქვენგანს მიულოცო, იმიტომ რომ ეს წელი ჩვენი ქვეყნისთვის უდესი დღე არის, სასახალო დღე არის და წმინდა ნინოს მადლი, მფარველობა, წყალობა არ მოგუჩვენს ქვეყანას და დაიფაროს და დაიცვას. წმინდა ნინოსაც იცავს ამ ქვეყანას, საოცარი წმინდანია, მფარველია ჩვენი ქვეყნისა, ჩვენი ერისა და მისი კურთხევა და წყალობა არ მოგუჩვენს ქვეყანას, ღმერთმა არასოდეს, ამინ. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, აზემინდა რომ გესაუბროთ რაღაცაი ისე ფიქრობდი ახლა ამ დღეების განმავლობაში, რომ ამაღლების დღესასწაულთან დაკავშირებით. აისია რაღაცნაირად რომ ადამიანებს, აი ეკლესიის წევრებსაც კი ხშირ შემთხვევაში ამაღლების მნიშვნელობა არესმით, აი ამხელა დღესასწაულის მნიშვნელობა არესმით ხოლმე და ეს აისახება ხოლმე ღვთისმსახურებაზეც. აი უკვე რამდენი წელი აქვს რომ წირავთ ხო ჩვენ და ამაღლების დღესასწაულზე არ მოდის იმდენი ხალხი, რაც მოდის მაგალითად სულთმოფენობას, ზობას, ნათლისღებას, მაგრამ ნათლისღებას ხო ეზოში ტევა არ არის, ტაძარში ტევა არ არის, იმიტომ რაღაცა ნაკურთხი წყალებს ადამიანებს ასაღები და ძალიან ბევრი ხალხი მოდის. ზობასაც უამრავი ადამიანი მოდის. დადიან ტაძარში თუ არ დადიან, მაინც ეს ზობა იციან, რომ ძალიან დიდ დღესასწაულია და ზობასაც ადამიანები ტაძარში მოდიან და ესწრებიან. დადიან ტაძარში თუ არ დადიან, ან ბევრი არიან თუ არ ტაძრისა, მაინც ლობენ რომ ზობას, ნათლისღებას, აღდგომას ადამიანები ტაძარში მოვიდნენ. მაგრამ იგივე განს და იგივე განწყობის ადამიანები არ არიან ამაღლების მიმართ. აი არ ვიცი რატო ხდება ესეთი რაღაც არა და ამაღლება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული. დღესასწაული, როდესაც წარმოიდგინე ჩვენი კაცობრივი ბუნება, ანუ ჩვენი ადამიანის ბუნება ღმერთმა ზეცაში აიტანა. წარმოიდგინე სასწაული დღე არის, უდესი დღე არის ესა და ძალიან მნიშვნელოვანი დღე, როდესაც აცხოვარი წარმოიდგინე უკვე ტოვებს თავის მოწაფეს 40 დღით აღდგომიდან 40 დღის განმავლობაში მაცხოვარი თავის მოწაფებთან ერთად იმყოფება, უკადაგებს მას, მათთან ერთად არის, მათთან ერთად საუბრობს და უკვე მოციქულებს განეშორება ამაღლების შემდეგ მაცხოვარი. ფიზიკურად ანუ სხეულით უკვე მაცხოვარი მოწაფებთან ერთად აღარ არის. მაგრამ საოცარ რამე წერია საქმოცკუდაში, როდესაც მაცხოვარი ამაღლდა და განეშორა მათგან ანუ ფიზიკური სხეულით, მოციქულები გახარებულები მოდიან. ანუ აი ელიონის მთიდან მოციქულები ძალიან გახარებულები არიან და გახარებულები ბრუნდებიან, იმიტომ მეუბნება რომ არ გამოხვიდეთ, სახში იყავით, სანამ სული წმინდა არ მოვა თქვენზე, მანამდე არ უნდა გამოხვიდეთ, არ იქადაგოთ ამ და მე უკვე როცა სული წმინდის მადლი მოვა თქვენზე, მე უკვე შეგიძლია გახვიდეთ და იქადაგოთ. და იონო ქრისტე გამარტავს რომ რა უხაროდათო, წარმოიდგინე, მაცხოვარი უკვე მათთან ერთად ფიზიკურად აღარ იქნებოდაო და რატომ ქონდათო ეს სიხარულიო? სიხარული ერთი მიზეზის გამო იყო. მათ სულში და მათ გონებაში ყოველთვის ღმერთი იქნებოდა, ანუ მათ სული კავშირი ჰქონდათ ღმერთთან და ისინი ღმერთს უკვე აღარასოდეს აღარ დაკარგავდნენ. ანუ ჩვენ შეიძლება ფიზიკურად ღმერთს ვერ ვხებოდით, მაგრამ გრძნობებით სული ღმერთის უკვე ჩვენთან არის. უბრალოდ ადამიანი ამას უნდა გრძნობდეს, ამ ეს განცდა უნდა ქონდეს ადამიანს შინაგანად ღმერთთან დაკავშირებით. სხვა შემთხვევაში ადამიანი ძალიან გაუცხოდება ღვთისაგან და გაუცხოვებული ძალიან ბევრი ადამიანისგან მომისმენია, გამიგია კიდევაც, რომ აი მე არ წამს ღმერთის, არ მჯერა ღმერთის არსებობის. შენ შეიძლება ღმერთის არსებობის არ გჯეროდეს და არ გწამდეს, მაგრამ ამის გამო ღმერთი ვერ გაქრება, ამის გამო ღმერთის არსებობა შენ ვერ შეწყვეტ. შენთვის არი არსებობს ღმერთი, შენთვის არ იქნება ღმერთი. ადამიანი რომელსაც სიყვარული არ განუცდია, ამით ის სიყვარულს კი ვერ ამდავლებს და სიყვარული კი არ მცირდება. თვითონ არის დაკნებული, იმით რომ ეს სიყვარულის გზნობა ცხოვრებაში არ ქონია არასოდეს და მან არის ის რა არის ნამდვილი სიყვარული და თვითონ არის დაკნებული, ანუ თვითონ დარჩა ამ გზნობის გარეშე. ანუ ადამიანი რომელიც ღმერთ საკუთარ თავში უარყოფს, საკუთარ თავში ამ დიდ ნეტარებას და ამ დიდ სიხარულს საკუთარ თავში თვითონ აკლებს ადამიანი, თორემ ღმერთს ამით არაფერი არ აკლდება. ვერაფერს ღმერთს ამით ადამიანი ვერ დააკლებს. და ამაღლების დღესასწაული აი ესეთი უდიდესი დღეა, უდიდესი მნიშვნელობის დღეა, თვითონ ჩვენ და განისათვის, რომ ჩვენ ღმერთ ადამიანებს შანსი მოგცა, ღმერთმა საშუალება მოგცა იმისა, რომ ჩვენ სულიერად ამაღლდეს ღვთისინაშე და სულით შევიცოთ ღმერთი, გავიაზროთ თუ რა არის ჩვენთვის ღმერთი და ერთ-ერთ ადამიანს ვესაუბრებოდი. ცოტა შორის დიდი ხნის მრევლი ეკლესიაში
წლებია დადის ეკლესიაში უკვე ძალიან დიდი ხანია თვითონ ბავშვებიდან და თან უკვე ასაკშია ეს ადამიანი მაგრამ გუშინ რაღაც რამოდენიმე დღეს რომ ვესაუბრე ამ ადამიანს მივხვდი რომ ამ ადამიანს საერთოდ შეგრძნება არ აქვს ღვთისა ეკლესიის წევრია ეკლესიაში დადის ეზიარება ახსარებას ამბობს მაგრამ როგორც კი რაღაცა პრობლემა შენ დღეს რაღაცაზე მესაუბრებოდა რომ აი ამაო მე თავი მინდა მოვიყავო არ რაღაც ესე მარტო დარჩი ჩემს გვერდზე არავინ არ არის არავინ არ ამყავს გვერდზე ადამიანები არავის არ ჭირდები ადამიანებს არ ჭირდები და ისე როგორ რაღაც არის ეს ადამიანებს არ ჭირდები შეიძლება ადამიანმა ყველა ადამიანი მეკატო შეიძლება ყველაფრის გარეშე დარჩი მაგრამ შენ გულში როცა ღმერთია შენ იცოდე მარტო არასოდეს არ ახარ საერთოდ ადამიანები ყველანი მარტო ვართ ყველა ადამიანი მარტო აი სულ რო შენს უმოამრავი ადამიანი რეალობდეს მაინც მარტო ყოფია ყველა ადამიანი საკუთარ თავთან მაინც მარტო ადამიანი და ღმერთთან ურთიერთობაში მარტო მაინც მარტო ადამიანი ანუ ის გარემო პირობები როგორიც გინდა ესეთ იყოს შენს გულში შექმნილი მაინც შენ მარტო ხარ ყოველთვის ღმერთთან და მარტო წარდგები ღმერთ წინაშე როცა შენ განიშები როცა შენ ღმერთი განგჟის როცა წარდ როცა შენი სული და სხეული ერთმანეთს გაეყლება და შენ წარდგები ღმერთ წინაშე მაინც მარტო იქნები სადაც პასუხი უნდა აღო შენს აქციელზე ინცუც საქციელზე და შენ ჯილდოს მიიღებ შენ კარგი საქციელის გამო და მარტო წარდგები ღვთისინაშე და მარტო აგებ შენ პასუხს ვერავარ დაგეხმარება ვერც მშობელი ვერც შვილი ვერც ძმა ვერც და ვერც მეგობარი ვერც ათესავი მარტო მოგიწეს პასუხისგება ღვთისინაშე და ერთხელ მახსოვს მისი უწმინდესობასთან ვიყავი ხამე მორიგე და რაღაც ესეთი სინოდი ცოტა ესეთი რაღაც ესეთი დღე იყო რა სინოდი ძალიან ცუდი რაღაცე მოხდა რაღაც ძალიან და დაძაბული დღე იყო რაღაცა შემოწე და ღამე ღამეს ორიგეობა მომწია უცნობესობასთან და ღამის 3 საათზე უცნობესი გამოვიდა კელიიდან. რაღაცა მითხარო გეძინებავ და არამედ კიდე დავშეთ რა ლაპარაკი მინდაო და დავჭეკეთ დიდ დარბაზში მიჭეკი და უცნობესი მესაუბრებოდა რომ და ესეთი ისტორია მომიყვა უცნობესმა. როდესაც რომ აკურთხესო და ეპისკოპოსი გავხდიო, პატრიარქი როცა გავხდიო და როდესაც აი ჩემ პატრიარქად ამირჩია ერმა და როცა გავხდი საქართველოს პატრიარქი პირველად იყო რომ სამ ესა რა ქვია, სვეტი ცხოველში ამდენი ხალხი მოვიდა, რა თქო რომ ესეთი ხალხ მრავლობა სვეტის ხოლოს არ ახსოვდა წლების განმავლობაში და უამრავი ხალხი შეიკრიბა პატრიარქის აღსაყდების დროს და განსაკუთრებულად ახალგაზრდები იყვნენ ძალიან ბევრი რაც ძალიან გამახარავ და თელი დღის განმავლობაში ჩემს ირგვლივ უამრავი ადამიანი ტრიალებდა ანუ თელი დღეს სულ რაღაცა ხალხ მრავლობაში ვიყავიო უამრავი ხალხი იყო ჩემს გვერდზე შეკრებილი უამრავი ადამიანი იყო ჩემს გვერდზე და ღამე უკვე როდესაც უკვე მივედი რეზიდენციაში და არჩით უკვე ნენელა ეს ხალხი მიმოიფანტა შემორჩა და უცებ ხედა რომ პატრიარქის რეზიდენციაში ვარ აბსოლუტურად მარტო. აი არავინ არა ჩემს გვერდზე. არც მორიგე, არც ყარაული, არც არავინ, საერთოდ არავინ. და ამ შენობაში პირველივე დღეს, როდესაც უამრავი ხალხი მეხვდა თელთის გამობაშიო, პირველივე დღეს სულ მარტო ვიყავი რეზიდენციაშიო. და მაშინ გამაცნობდნენ ერთ რამს, მაშინ მივხვდი ერთ რამს, რომ მე და ღმერთ მე უნდა ყოფილიყავი ხოდა მხოლოდ ღმერთთან მართალი. და ღვთის წინაშე უნდა მქონდა ეს სიმართლე და ამ ადამიანებს უნდა მეზრუნა, თორემ ადამიანი მაინც მარტო სულია ყველა შემთხვევაში. აი ყოველთვის მარტო სულია ადამიანი და მარტოა პასუხისგებელი ყველა ადამიანის წინაშე. ხო, ის ადამიანები, ვინც შესაძლოა ეს ადამიანები გვეხმარებიან ბევრამეში და ჩვენ ძალიან ბევრ ადამიანს ვეხმარებით, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მარტო ხარ ადამიანი და აი მაშინ ეს ყველაზე მეტად ვიგრძენიო ღვთის წინაშე, რომ აი როგორი მარტო ადამიანი მაინც ყველაფერში და აი მარტო არ იქნები, მაშინ შესაძლოა შენთან იქნება ღმერთი, შესაძლოა შენ გაიაზრებ რა არის შენთვის ღმერთი. და რა სიახლოვე გავ შენ მერთან. აი ეს თუნდაც ეს ამაღლების გასავს, როგორც კი გაიაზრებ, ამას რომ აი შენთვის რა ეს გასასწაული, შენ წარმოიდგინე საოცარ სიმაღლეს მიახცევ, არასოდეს არ გექნება საოცარ კუთილება, არასოდეს არ დაეცემო. ეს საოცარი მაგალითია იობის მაგალითი, ამის ყველაფრის მაგალითია იობი, რომელსაც ყველაფერი ჰქონდა და მეორე ყველაფერი დაკარგა. ყველაფერი ჰქონდა, იყო ძალიან მდიდარი, ყავდა ძალიან ბევრი შვილი, ძალიან ბედნიერი იყო, ძალიან გახარებული იყო, მაგრამ მან ყველაფერი დაკარგა, მაგრამ ერთი რამე არ დაკარგა მან თელი ცხოვრების განმავლობაში. არ დაუკარგავს მას ღმერთი. ის სულ ღმერთთან იყო. ამიტომ მას ვერაფერმა ვერ იმოქმედა. არც ავადმყოფობამ, არც იმკეთრმა, არც ვერაფერმა ვერაფერი ვერ უკრა, იმიტომ რომ მას სულ თავისთავად ღმერთი ხავდა სულ ღმერთი იყო იობი. ამიტომ იობს ვერავინ ვერ შეეხებოდა. და ვერაფერი ვერ უკვა, ვერც ცეთმა და ვერაფერმა ვერაფრით ვერ იმოქმედა იობზე და ამიტომაც გამართლა იობი ღვთისწინაშე. საოცარია საერთოდ ეს წმინდანების მაგალითები, წმინდანების ცხოვრება, ხშირად უნდა იკითხოთ ხოლმე წმინდანების ცხოვრება, რა ძალიან გაგაძლიერებდა. მე მივხვდებით, რომ სასოწარ კვეთილებას თქვენ გულში და თქვენ გონებაში ადგილი აღარ ექნება. როცა თქვენ წაიკითხავთ ადამიანების ცხოვრებას, რომლებიც ჩვენაირი ადამიანები იყვნენ, ჩვენაირი ცხოვრობდნენ, მაგრამ როგორ გაიმარჯვეს მათ საკუთარ თავზე, როგორ ამაღლდნენ და მე როგორ გახდნენ ეს ადამიანები წმინდანები. თუნდაც აი წმინდანინო,
იყო ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც წმინდანი გახდა, მე რამ გახდა წმინდანი? საკუთარმა თავმა გახდა ეს წმინდანი, საკუთარ და სწორად დამოკიდებულება ღმერთის მიმართ, ამან ამ ყველაფერმა გახდა წმინდანი, ნუ წმინდანი. იმიტომ რომ მან საკუთარ თავში, საკუთარ გულში ღმერთი ბოლომდე შემოუშვა. ბოლომდე გაითავისა, გაიაზრა ის თუ რა იყო მისთვის ქრისტე, თუ ვინ იყო მისთვის ქრისტე და ქრისტიანობა რა არის რეალურად, ეს ქრისტიანული ცხოვრება რა საძლევს ადამიანს და როგორ გაცხოვრებს ეს ქრისტიანობა. თქვენ რატო იკრიბებით ტაძარში, რატო მოდიხართ ტაძარში, რა აი ამ შეკრებას, ამ ყვირას ტაძარში მოსვლას რა მიზანი აქვს? ერთადერთი მიზანი აქვს, რომ მე რაც შეიძლება მეტად დაუახლოვდე ღმერთს, რომ მე შევიმეცნო ღმერთი, რომ მე გავიაზრო ღმერთის არსებობა. აი დღევანდელ სახარებაში იყო, საოცარი სახარება იყო დღეს წაკითხული, სადაც მაცხოვარი საუბრობს იმაზე, რომ მამა და ის ერთნი არიან, ანუ ერთნი არიან ფთისინაშე და მის თქვენ გიტოვებს დანატოვარს და მეო სანამ მათთან ერთად ვიყავიო ხორციტო მე მაძე ზრუნავდი. დღეს შესაძლოა მეო მათგანო ხორციტო უკვე მათთან ერთად აღარავარო, დღეს მე და შენ ერთად ვიზრუნებთ ამ ადამიანებზე. უფრო მეტად ვიზრუნებთ ამ ადამიანებზე, რომ ეს ადამიანები არ დაბრკოლდნენ ფთისინაშე. იმიტომ რომ ადამიანი მაინც სუსტია, ეს ხორციელი ნებები, ხორციელი ეს მიდრეკილებები ადამიანს ძალიან ხევს ხოლმე. ფთისინაშე უკვე, ამიტომ რომ ეს სოდვა ძალიან მარტივად შემოდის ადამიანში, ძალიან მარტივად უთმობს ადამიანის საკუთარ თავს ამ სოდვაში, სოდვას ნეტარება აქვს, სიტკბოება აქვს ამ სოდვას, რაღაც სხვანაირია ეს სოდვა და უფრო მიბზდელია სოდვა. და გამარჯვება ძალიან რთულია. ერთი მაგალითი რომ მოგიყვანთ, აი ძალიან მარტივად რომ შეხედოთ ამ ყველაფერს, ხო? აი როგორ ამეც და ადამიანი მაგათ აი ფილმებში რო გაგაბრაზოს, დედა გააგინოს, გაგამწაროს, ხელი შეგიხოს, მასზე გაბრაზებული რო იყო, ეს ძალიან მარტივია. იმიტომ რომ ეს ბუნებრივია, ხო, შეგაგინა, შეურაცხყო მოგაყენა და გამცირა და მასზე რო იყო გაბრაზებული, ამაზე მარტივი არაფერი არ არის. ამას რომ არ ჭირდება, რომ გაუბრაზე საკუთარ თავს, ამაში იძულება არ ჭირდება, რომ აიძულო საკუთარ თავს, რომ ესეთ ადამიანზე გაუბრაზდე. მაგრამ მას რო ვაპატიო, ეს ძალიან რთულია. მას რო ვაპატიო, ეს მან მე შეურაცხყო მოყენა, მან დამამცირა, მან შემზე რაღაცა ესე, ამის პატიება ძალიან რთულია. და ამის პატიება რო შეძლო საკუთარ თავს უნდა გადავაბიჯო ფეხი. ან უნდა დავამდაბო საკუთარ თავს, რომ ამის პატიება შეძლოთ, რომ მე ჩემ ამბიციას, ჩემ მარტოვნებას ესე მარტივად ვერთმო. ამიტომ ძალიან რთულია ყველაფრის დათმობა. ესევია ცოდვა, ცოდვას თან ეს სიამონება თან ახლავს ამ ცოდვას და ამ ცოდვაზე ვარისკმა ძალიან ძნელია. და ღმერთმა შეგვაძლებინოს ყველა სიტყვით, რომ აი ღმერთი დაუახლოვოთ საკუთარი თავი, ძალიან ახლოს მინდა რომ ღმერთთან ვიყოთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენზე დამოკიდებული და ღმერთთან სიახლოვე, თუ გინდა ღმერთთან ახლოს იყოთ, აუცილებელია ლოცვა. ანუ ღმერთთან კონტაქტი შეძლო, ეს არის ლოცვითი კონტაქტი. რაც ჩვენ ძალიან გვეზარება, წარმოგიდგენ ახლა დილით ვირგვიძებ და 10 წუთი უნდა ვილოცო. და ზოგჯერ ეს 10 წუთი ჩვენ ღმერთთან საუბარი გვეზარება. 10 წუთი წარმოგიდგენ ვირგვიძებ და ვერ საუბრობ ღმერთთან. და მე ღმერთს სიახლოვე გინდა, როგორ უნდა დავახლოვდე ღმერთს, რომ შენ ვერ აიძულო საკუთარ თავს, რომ ერთი 10 წუთი ადრე გაიგვიძო, რომ შვიდან ოცვა წაიკითხო, იმიტომ რომ ეს შენი ფიზიკური სხეული ძალიან გძლევს, გერება და რაღაც ამ ლოგის მიგაჯაჭვავს. და როცა უკვე ლოგი ინდა დგები, უკვე სამსახურში გარბი ხარ უკვე. და უკვე დრო აღარ აგავს ამ ლოცვის საკითხვის. და ზოგჯერ მე საზოგადო ტრანსპორტში კითხულობ ამ ლოცვას, ზოგჯერ ესე კითხულობ და ესე მობილიზებული უკვე არა ხარ, ანუ შენ საუბარი ღმერთთან არ შეგიძლია. ღამე მეტი ხარ სახში, ძალიან დაღლილი ხარ. და გეზარება ეს ლოცვა რო წაიკითხო ღამის ლოცვა 10 წუთი ღმერთს რო ესაუბრო, არ შეგიძლია ღმერთთან საუბარ. არა და ეს დილას აღამს ლოცვა ძალიან ცოტა. უფრო მეტი უნდა შეძლოს ადამიანმა. ესეც რომ მოახერხოთ ეგეც ძალიან კარგია. ერთ-ერთ ადამიანს მესაუბრებოდი, გუშინო საუბრობ რაღაცა ლოცვასთან დაკავშირებით და ისეთი რამე უთხარო. აი მეუბნებოდა რომ ამაო ლოცვის დროს ძალიან მეფატება გონებაო. და უთხარ ისე რომ ჯობია რომ მაინც ლოცვა წაიკითხო. რატო ჯობია? ეცი მაინც ლოცვა წაიკითხო, იმიტომ რომ ის რომ შენ აიძულე საკუთარი თავი ლოცვაზე დამდგარიყავი, აი ამ იძულებას მერტი შეგიწირავს. და შენ რომ გონება გაფანტულობის გამო ლოცვა არ წაიკითხო, საერთოდ მოწდები მე ღმერთს. და ის რომ თუნდაც შენ აიძულებ საკუთარ თავს, რომ აი დილი ცოტა ადრე დგები და მაინც დგები იმ ლოცვის კუთხეში და თუნდაც გონება გაფანტული, მაინც კითხულობ ამ ლოცვას, უკვე ღვთისგან უკვე შენაწილია, უკვე შენ უკვე შეწირე ღმერთს, შენ ის დრო შეწირე ღმერთს, მაინც რო გადადე ღმერთს, და ღმერთი ამას გიწირავს, ამ მონდომებას გიწირავს ღმერთი. რომ ეს ყველაფერი მოინდომა და ნენელა მე ეს მონდომება აუცილებლად გადაიზრდება იმაში, რომ დადგება დრო, რომ შენ ლოცვას ისე წაიკითხავ, რომ უკვე გონება აღარ გაგეფანტება, იმიტომ რომ შენ ძალიან შეიყვარებ ღმერთს და შენი გონება და ღმერთი ერთად იქნება და მასთან მთელი გულწრფელობით სითბოთი და ისე ისაუბრე. მე მთელი გულწრფელობით ხო ღმერთო, აი ანგელოზი მფარველი მომივლინე ღმერთო, რომელიც დამიფარავს მე დღეს ღამე, რომ დადგებიდოთ და როიტყვი ლოცვას, რომ უფალო ღმერთო, რაიცა შეგწოდეთ ღენდელსა ამას დღესა,
სიტყვით, საქმით, გულისხმისყოფით ღმერთო შენ მაპატიე, რაც დღევანდელ და შეცოდე, დღეს იცი ღმერთო, რამდენი რამე ვერ გავაკეთე, რამდენი რამის გაკეთება შემეძლო, მაგრამ ვერ შევძელი ღმერთო, ჩემი სიზარმაცის გამო, იქ ადამიანებს ჩემი სიტყვა უნდა და ვერ გამოხატე სიტყვა, ვერ მომეკეცე ესე ღმერთო და შენ აუცილებლად დღის ბოლოს თუ ამას გაიაზრებ, შენ თელი არსები წარმოთქვა ამ მოწვას, თუცა შენ წრფელი და სწორი დამოკიდებულება გექნება ღვთის წინაშე. ღმერთმა დააგუწოთ, ღმერთმა გაგახაროთ და ღვთის მურთხევა, წყალობა და მადლი და სიკეთე არ მოგაგოთ. შაბათს არის მიცვალებულთა შაბათი, შაბათს მიცვალებულთა სახურებად ჩავატარებთ და კვირას არის საოცარი დღე, სულფოფენობის დღე არის, ეკლესიის დაბადების დღე. ანუ ახლა, რატომ ამბობთ ამას, ანუ წარმოიდგინეთ, ჩვენ როგორ გვიხარია ჩვენი დაბადების დღე, როგორ გვიხარია ჩვენი მეგობრების დაბადების დღე, ჩვენი შვილების დაბადების დღე და წარმოიდგინეთ, და კვირას არის დღე, როდესაც ეს ყველა ვისი დაბადების დღე თქვენ გიხარიათ, ყველა ამ ეკლესიამ გააჩინა, ეკლესიის ღმერთისნებით გაჩნდა ყველა ადამიანი და ანუ ყველა შესაკრებელი, ყველა დაბადების დღის შესაკრებელი არის კვირა დღე. ანუ სულფოფენობა არის ყველა ადამიანის დაბადების დღის შესაკრებელი და ყველაზე საოცარი დღე არის და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დღეს ყველა თქვენგანი ეზიაროს ეკლესიის დაბადების დღე, როდესაც ეკლესია დაარსდა, როდესაც ეკლესიის დაფუძნების დღე არის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დღეს უნდა მოემზადოთ ყველანი, რაღაცა წმინდა ზიარება მიიღოთ და რაღაცა ესე ამსახურებას ისე დაესწროთ. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ, ღვთის კურთხევა, წყალობა და მადლი და სიკეთე არ მოგაგოთ. დიდი მადლობა ყველას მოგზაურებს, რომ მოდიხართ ესე ღვთის სახურებას ესწრებით, ესე სახურებას ისმენ და ღმერთმა შეიწიროს თქვენი ესმოსვლა, თქვენი ოჯახები დაუძოს ღმერთმა, ჩვენი სამშობლო დაუძოს ღმერთმა, ჩვენი პატრიარქი, ჩვენი ეკლესიის დამთავრები, სასწაულები დაგვილოცოს ღმერთმა და სიკეთე, წყალობა და მადლი არ მოგოს არც თქვენთანგანს. ამინ.